ყურიაში ვიძახ. აჰ, მაი არ იქნება და მაი რო ის იქნება, მაი მასი არა და ნუ ყველაფერზე არა, ხო, არა, ჩვენ არა, არა ნელი ხო. სიახლეებში გვაქვს. გვაქვს. თიმედგი რომ რაღაცა ესე ჩვეულებრივმა რიგითმა მეწარმემ, რომელმაც რაც ხა აწარმოეს 5000 ლარით დაიწყო რაღაცის. კი, უკვე ქონდა გურულად რო დასამზადებელი. ვთქვა, ფაფხური. და რა შეეხება ამ სოფელს, რა ვიცი, ახლა მე რა სახელი გავუთქვი, აი ზნოდარ დუმბაძის სოფელია და ანა კალანდაძის ხიდისთავი ცნობილია მის. მაგრამ ეგ ჩემთვის კიდე მეტი პასუხისმგებლობაა, თუ კი მე ამ დიდ სოფელს, დიდ სახელს რაღაცა რაღაცას ვაძლევ. მუღამს უმატებ კიდე თანამედროვე გაგებით. ეს დაკას გაკეთებული, ეს ავტორი არის დაკა შექმნილი. კი. აი ეს ნაკარგები არის ჩვენი ბებოს დაკეთებული, არის დაკას დედამთილის და დაკა რო გახდა ჩვენი ბიცოლა, აი ესე აღადგინა თითეული ეს ბებოს ნაკარგი და შვილიშვილებს აგვირიგა საჩუქრად. აი ეხლა ამ ჩემი სავიზიტო ბარათი მე და ჩვენი გოგოები წამდგებით უკვე რაღაც სათქმელითაც. დაკა რომ წელს ვიყავით ჩვენ აქ? გონი 4 წელი გავიდა, ხო? 5 წელი წინ ვიყავით მოკლედ აქ. ასე გადაწყდა საბოლოოდ. მაშინ ეს სივრცე აქ მოწყობილი არ იყო, ხოლო დაკით სახლში ვიყავით, სადაც ასევე სასტუმრო ქონდა დაკას მოწყობილი და ჩვენმა მაყურებელმა ეს მინდა ვთქვა უცლება, ჩვენმა მაყურებელმა არამხოლოდ თავისი საქმით, არამედ როგორც საინტერესო მოტივირებული ადამიანი ასე შეიყვარა დაკა და რამდენიმე წელია კონტაქტობთ Facebook-ით, ძალიან მინდოდა კიდევ აქ მოსვლა. მაგრამ სანამ საბოლოო სახე არ მისცა დაკა, მანამდე გადაწყვიტეთ, რომ არ მოსულიყავით აქ და ახლა ძალიან მიხარია იმდენი რამეა შეცვლილი. მთელი სიამოვნებაა მოკლედ აქ ყოფნა. და დღეს აუცილებლად სრულად გაჩვენებთ რა ხდება აქ. ეს ოდა მაშინ არ იდგა, ახალია. შიგნით კიდევ უფრო საინტერესო რაღაცები ხდება და აუცილებლად შეგახედებთ შიდა სამზარეულოშიც. თიმედგი რომ რაღაცა ესე ჩვეულებრივმა რიგითმა მეწარმემ, რომელმაც რაც ხა აწარმოეს 5000 ლარით დაიწყო რაღაცის. კი, უკვე ქონდა გურულად რო ვთქვა, ფაფხური. თუ არა, აკან გურიაში ვიძახ. აჰ, მაი არ იქნება და მაი რო ის იქნება, მაი მასი არა და ნუ ყველაფერზე არა, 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 ნელი ხო. გვაქვს აქ მოსული სტუმარი, ჩირის გარშემო ყველაფერს ნახავს, დაიძინებს და აგემოვნებს ხიდან შეფუთვამდე, გაივლის ამ ეტაპს და გურული სოფლის სიმშვიდით და რაღაც ერთი გლეხი ოჯახის ცხოვრების წესით დატკბება. შენ გარეთ უნდა ბზანდებოდე. მიბზანდი ბატონო. მე უღლეყავდა და გარდაეცვალა. მოიყვანეთ ამის მესა. ავჩალკა და. ვერ ვარიცი საღლირო. და შეურაცხყოფილია რომ ესე უდგებია. ძალიან საყვარელია. და კარგი ამინდი დაგვახვედრეთ და როგორც ყოველთვის ისეთი გურული და გემრიელი ატმოსფერო იგრძნობა თქვენთან და ეს ახალი სივრცე საერთოდ აღფრთოვანებული ვარ, ისე ძალიან მომწონს. წინასა ახალწლო გარემოა. მიყვარს ეგეთი ჯერ არ არათოვლიანი რაღაცა გასუსული გარემო, რომელიც თოვლისთვის და ახალი წლისთვის ემზადება. თქვენი ყოფნის შემდეგ დიდი ნაბიჯები გადავდგით. გაბედული ნაბიჯები გადავდგით და დიდი აი სამქრო ავაშენეთ. ეს არის საოჯახო სამქრო ჩირის. მე ჩირეები კი ვიყავით და დავრჩით, უბრალოდ გავფართოვდით. იუსაიდმა მოგეხმარა ამაში, ტექნიკა გვიყიდა ევროპული საოჯახო მცირე და გარედან აქვს გურული ოდის ვიზუალი აქაურობას. რაც იყო ჩვენი იდეა, ძირითადად იდეა. არა, აქ იყო მე რომ მოვედი ამ ოჯახში დავხვდა ვენახი, რომელიც შემდეგ გაფუჭდა და ავკაფეთ და რაღაც 1000 რამეს გეგმავდით და ბოლო-ბოლო მოხდა ისე რომ ამაზე ეს გავაკეთეთ და მომწონს. აი ესეთი რაღაცა რომ აკეთებ და შენ თვითონაც მოგწონს. სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამა იყო USAID-ის. ეგეთ პროგრამაში ჩვენი აქტივის ადამიანები არ ხვდებიან, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად არ ვქონდა აქტივი, ესეთი ოდასახლი და ეს მიწა არც ბანკისთვის და არც ჩვენი ფინანსური შესაძლებლობებისთვის 60%-ს ვერ წუდებოდა, რაც ჩვენი წილიდან დაფინანსება უნდა გაგვეწია ამ პროექტში. იდეა იყო გურულ ოდაში
სტანდარტის, ISO სტანდარტის შესაბამისი სამქრო, მცირე საოჯახო სამქრო, რომელიც დაამზადებდა ჩირისგან 4 ტიპის კონფეტებს. ეს არის მაღალკალორიული კონფეტები, საბავშვო კონფეტები, ფიტნეს კონფეტები და დიაბეტური. აი ეს მიმართულებები და რაღაცა იდეა იმდენად მომხიბვლელი იყო და გამოვიდა. რაც არის დამსახურება იმის, რომ მე მონაწილეობა მივიღე გაეროს ქართლგანვითარების პროგრამაში, ფერმერთა ასოციაციაში და იქ ტრენინგები ჩაგვიტარეს და რაღაცა ახალი ტიპის ბიზნეს გეგმების დაწერა გვასწავლეს და ასე ვთქვათ, გავტესტე ეს ამბავი. ჩემი მეუღლე რომ მეუბნებოდა რომ მოიგო რა შვები მე, იმიტომ რომ გადადიოდა ერთი ეტაპი გაიარა, მეორე ეტაპი გაიარა. Ну, რაღაცა თავს თიმედგი, რომ რაღაცა ესე ჩოულებრივმა რიგითმა მეწარმემ, რომელმაც რაცხა აწარმოეს 5000 ლარით დაიწყო რაღაცის. კი, გვქონდა გურულად რო ვთქვათ, ფაფხური. ხო, რომ შეიძლება რაღაცა გააკეთოს, ესეთი დიდი ნაბიჯი გადადგას, ხო და მე ვარ სვიტყვით, ხო, ნუ არ მაგ ფული ეხა ვარ დამაპატიმრებენ, ვეცადე, შევა, შესაძლებლობა არის და ვარ სტად მაინც ეღირებოდი. ხო, სტად ღირს. მაგრამ მხოლოდ თუნდაც იმიტომ, რომ შენ თავის თვით შეფასება და გარშემო, ხო, კი, გაგეზარდოს, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ჩვენ უნდა გავიზარდოთ, რომ რაღაცა საქმე წამოვიწყოთ, ხო? ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, თუ არა, აკანე გურიაში ვიძახი. აჰ, მაი არ იქნება და მაი რო ის იქნება, მაი მასი არაა და ნუ ყველაფერზე არა, ნე ხო. შეში გვაქვს და ვერ ვრისკავთ. აი ესე და მე ბევრი დავთანხმდით. ეს დათანხმება განაპირობა იმან, რომ მე აი ამ ოჯახში გაზრდილი შთამომავლებს დავუძახე, ჩემს მულიშვილებს, ძალიან კარგი გოგოები არიან. ანუ ამ ოჯახის ფესვების ხალხს დავუძახე და უთხარი, რომ ესეა მოგებული პროექტია, რაღაცა საწყისი ასე თუ ისე გვაქვს და ბრენდი არის. ხმამაღალი ნათქვამია, სკიჯი ბრენდი არის და თუ გამომყვებით გავაგზელოთ, თუ არა და არ სვიტყვი რა მართლა. ამათმა თქვეს, რომ ходи в садо фатомац ара გოგოებმა თავიანთი დანაზოგები, თავიანთი შესაძლებლობები. ბევრმა უფრო იაქტიურა და რამდენიმე შერჩა ამ საქმეს, თუმცა ყველას მოვიაზრებთ და ყველას ვფიქრობთ, რომ ეს არის ყველას ბიზნესი და ეს ავაშენეთ. ეს რო ავაშენეთ და ესეთი კარგი გამოვიდა, ამან კიდევ უფრო მეტი სტიმული მოგცა, რომ ჩირი სამქრო, მის გვერდს გარშემო განვითარებული დასაძინებელი, პატარა მეურნეობა, ტერასები გავაკეთეთ ეზოში და აქ რაც მოდის ხეხილი დავლგეთ, ციტრუსები უმეტესწილად და ღამის გასათები, ციტრუსები, გურული და თანამედროვე კულინარიის სინთეზი, ანუ გასტრო ამბავი, ეს ფანჩატური მაგიტო ეს გავაკეთეთ კუხნასთან, გურულ კუხნასთან ერთად და ამით შეიკურება, რომ აქ მოსული სტუმარი ჩირის გარშემო ყველაფერს ნახავს, დაიძინებს და აგემოვნებს ხიდან შეფუთვამდე, გაივლის ამ ეტაპს და გურული სოფლის სიმშვიდით და რაღაც ერთი გლეხი ოჯახის ცხოვრების წესით დატკბება. ნახმარი წყლებისთვის ძალიან გვინდოდა, რომ რაღაცა თანამედროვე ამბავი გაგვეკეთებინა და საღვარეში და მდინარეში არ გაგვეშვა ეს ნახმარი წყლები, რაღაცა პრეტენზიასაც ვაცხადებთ უკვე, რომ ჩვენ აი წესის დარიგის ევროპული სტანდარტის, ხო, საერთაშორისო სტანდარტის გარემოს ვქნით და ეს ასე მცირე გარემოში შესაძლებელია და უკვე ეს აწარმოეს საქართველოს ნახმარების პროგრამით. ეზო მოვაწესრიგეთ, ეს ნახმარი წყლები მოვაწესრიგეთ და ეხლა შენახული გვაქვს კიდე თანხა, რომელიცაც ამ სამ კოტეჯსაც ავაშენებთ და ფიქრობ, გაისად ამ დროს რომ ესტუმრებით, უკვე მთელი კომპლექტი შეკრული იქნება. რამდენიმე წელი ვკონტაქტობ სულ Facebook-ით
რაღაცა გეგმავთ, გეგმავთ ეს თქვენი სარემონტო საუშოების ფოტოები ესე მაგშენახული და გვინდა და რაღაც ერთიანი სახე რაც ექნებოდა. ვამბობდი რომ აი რაც სათქმელი იყო იმ 5000 ლარით ის უკვე ნათქვამი იყო, ასე ფიქრობდი და ყველა პროგრამებს და მეგობრებს, რომელიც თქვენსავი დაუმეგობრდა სკიჩს და ჩვენს ოჯახს, სულეუბნები რომ ჯერ არაფერი არ არის, ჯერ არაფერი არ არის და აი ახლა ამ ჩემი სავიზიტო ბარათით მე და ჩვენი გოგოები წამდგებით უკვე რაღაც სათქმელითაც. მცირე დროში რაღაც 5000 ლარით დაწყებულმა ბიზნესმა ასეთი სახე მიიღო და ამ სოფელს იმდენად საინტერესოს ხდით და ამ ადგილს კიდე უფრო მიმზიდველს, არ ვიცი ეს ნამდვილად საამაყოა და ძალიან მომწონს რასაც აკეთებთ. ჩემი მიზანი ყოველთვის ეს არის რომ ჩვეულებრივმა ადამიანმა ჩვეულებრივი აქტივით ესეთი სახლით და ეზოთი რომელიც 90%-ს აქვს გურიაში არ ვიტყვი მთელ საქართველოში მეთქი დაკეტილი გამოუყინებელი გაუბედურებული ასე შემდეგ როგორც ჩვენ მქონდა როცა თბილისში ვცხოვრობდით და მხოლოდ აგვისტოში ჩამოვდიოდით აქ ხამის გასათევ საზაფხულოდ შეიძლება შექმნა კარგი ბიზნეს პლატფორმა რომელიც საოცრად მოწონს სტუმრებს, განსაკუთრებით უცხოელ სტუმრებს და ასევე ჩვენს ქალაქელებსაც, იმიტომ რომ სოფელში ბებიასთან ცხოვრების ნოსტალგია შეიძლება რაღაცნაირად შეუსო. შენი გამომცხარი ხაჭაპურით, მე იმ საქმეში ჩართვით, საუბრებით, აი ამისი მოთხოვნილება თურმე ხალხს აქვს და ჭირდება. ეხა ქათმები მოყვანი არ ყავდა და მეც თვითონ მაგრად მსიამოვნებს კვერცხს რო ვიღებ მეთქი და ეს ეხა გაიყიდება ზვირფასად ყველაფერს ესე უყურებ რომ ეს გაიყიდება ასე რომ ეს არის ნიშა რომელიც შეიძლება და ჩემი მიზანი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ის რომ ამ აქტივით შეიძლება ბიზნესის წამოწება ამას ვამტკიცებ და მოუწოდებ თხოვ რომ ეგ არის არ შეშინდეთ. მოვა, უამრავი სტუმარი მოვა, იმიტომ რომ მეც რო დავიწყე, ყველა მეუბნება და ახანე ვინ მოვა, ახანე ვინ მოვა, ვინ მოგაგნებს ახანე და როგორ არ მოგვაგნებს, გვაგნებენ. ხო, და რა შეეხება ამ სოფელს, რა ვიცი, ახლა მე რა სახელი გავუთქვი, აი ნოდარ დუმბაძის სოფელია და ანა კალანდაძის ხიდისთავი ცნობილია მის, მაგრამ ეგ ჩემთვის კიდე მეტი პასუხისმგებლობაა, თუ კი მე ამ დიდ სოფელს, დიდ სახელს რაღაცას ვაძლევ, მუღამს ვუმატებ კიდე თანამედროვე გაგებით. შემობძანდით და დაუძახებ ჩემს გოგონებს ეს სივრცე. მედალისაც ჭერი სიამაყეა. ნახოთ ფერი როგორია. ეს არის ჩვენი ჩაი, ხილის ჩაი არის აკაციის ყვავილებით. ანუ ჩვენი ჩირებისგან ზრდება. რასაც აქვს განსაკუთრებული არომატი ამ შემთხვევაში. ჩაი ჩვენი არ არის წარმოების. ანუ არის თენეიშვილების როგორც. მაგრამ გურიის ჩაია. კი, გურიის ჩაია. კი, შავი ჩაი არის და ჩვენი სკიჩის მინარევით და აკაციის ყვავილით. რა სილამაზეა ჯერ? კი, ესეც არის დაკასა ახალი მიგნებები, არომატების შერწყმა. დაკას საინტერესო გემოვნება და ხელწერა ყველგან და ყველაფერში იგაცნობა. კი, ყველა დეტალში ნამდვილად იგრძნობა და მაკო და ნინო არიან ჩვენთან ერთად. უნდა გაგაცნოთ ეს ძალიან საინტერესო და კარგი ადამიანები, რომლებიც დაკას ამ საინტერესო საქმეს შემოუერთდნენ. და უკვე ოჯახურ ბიზნესად იქცა თქვენი საქმე, ხო? და ვიცი რომ აქტიურად ხართ ჩართული თქვენ უკვე დაკასთან ერთად. კი. მოგვიყევით თქვენი წვლილი შესახებ და რამდენად საინტერესოა ის ყველაფერი, რის თანამონაწილეებიც გახდით თქვენ. სიამოვნებით. პირველ ყოვლისა გეტყვით, რომ კეთილი იყოს თქვენი სტუმრობა ჩვენს ძალიან ძველ და თან ძალიან ახალ გარემოში, იმიტომ რომ ეს არის ძოლისველიო და 50 წლის, რომელსაც რაღაცნაირად ახალი სიცოცხლე შევძინეთ და დაკასი ჯეით და გადაწყვეტილებით გვინდოდა რომ ჩვენი საწარმოს გაფართოვება ყოფილიყო რაღაც განსაკუთრებულ გარემოში და თან ეს ყოფილიყო ძალიან ავთენტური და ძალიან ბუნებრივი ჩვენს სივრცესთან
და მოკეთ გამოვიდა თავი ძალიან გვიკვირდა რომ რა ვიცი ოთახში საწარმო რანაირად შეიძლება რა იყოს მაგრამ ეხა თუ რამე არის აქ თვალის მომჭრელი და ძალიან განსაკუთრებული ნამდვილად არის ეს ოდა და ჩვენი რაღაცა სავიზიტო ბარათი არის და ეხა უკვე ვსტუმრობ აქ მასპინძლობთ რაც ძალიან გვახარებს და ჩვენ ძალიან მოგწონს ისე გამოვიდა რომ ეს საქმე დაიწყო 2015 წელს ძალიან ნაბიჯ-ნაბიჯ და კაც დააჩიკოს იდეით, ინიციატივით, სურვილით და ეს სურვილი იყო სოფელში დაბრუნება და აგრილიში ცხოვრობდნენ. კი, თბილისში ცხოვრობდნენ. კი, ეს ძალიან სპონტანურად გადადეს. პირველი თამამი ნაბიჯი ეს იყო, რომ დაბრუნდნენ გურიაში თბილისიდან თან საკმაოდ დაკავიცი რომ წარმატებული იყო თავის საქმეში. ძალიან ბევრი საერთაშორისო კომპანიას დღემდე ფინანსურ აღრიცხვას და თავიდან ფიქრობდა თვითონაც რომ რა შეიძლება და გაეკეთებინა აქ ამ გარემოში, რითიც რაღაცა სარგებელს შეცედა, არა მარტო თქვა ოჯახს და გარემოს და ურთიერთობებს, არამედ აი აქ ევროპას თვითონ სოფელს და ამ ადამიანებს რომლებიც აქ ცხოვრობენ და ну, саболт აღმოჩნდა ისე, რომ ჩვენთან ძალიან ბევრი ხელი მოდის, რომელიც არის ძალიან სასარგებლო, ძალიან კარგი გემური თვისებებით, არის შეწამული და აქვს აბსოლუტურად ეკოლოგიური მდგომარეობა. და ფიქრობდით, რომ აი ამისი სწორი მიმართულება მოგვეხდინა, ანუ ერთის მხრივ ამისი ათვისება და შემდეგ უკვე ბაზარზე რაღაცა ჯანსაღი ქართული პროდუქტის სამკვიდროებაში ხელი შეგვეწყო. ჩვენს ბრენდს უკვე ქვია სკიჯი. და ეს სახელის არის დაკას იდეა და დაკამ მოიწია ამ სახელის შესახებ. ეს არის ძველი ქართული სიტყვა და სულხან-საბა ორბელიანის ლექსიკონში მოგდა ბევრს ეცებდა რომ რა შეიძლება და მორგებოდა ამ საქმიანობას. და ეს არის ხმელი ყურძნის ძველქართული სახელწოდება. აჰა. იგივე ქიშმიში. არც ქიშმიში, არც ჩამიჩი ქართული არ არის. ანუ ქართულად არის სკიჯი. კი. ვა, და ეს სიტყვაც გააცოცხლეთ, ხო? კი, სიტყვა გააცოცხლეთ და მიხედავთ, რომ თავიდან ძალიან ყურს გუჭრი და შემდეგ აი ძალიან კარგად და დასამახსოვრებლად დამკვიდრდა. ასე ვთქვათ, თან ძალიან კარგია ის, რომ ყველა ენაზე ერთნაირად თითქმის, ერთნაირად იწერება. ყველას გონია, რომ რა არის ეს უცხოური სახელები ქართულს ვერაფერს მოიფიქრე და ეს უამბოთ რა ეს ნამდვილად ქართული და ნამდვილად ძველი სახელი და რაღაცნაირად ეხა ძალიან მოგწონს. განვითარების ახალ ეტაპზე გადავედით, ჩვენი წარმოება გავაფართოვეთ დონორების სახმარებით, ჩვენი პარტნიორების სახმარებით, USAID-ის გრანტი დაკას ძალიან საინტერესო იდეით მოვიგეთ და დაიწერა იდეა სწორედ ამ კამფეტებზე, რომელიც არის აბსოლუტურად უნიკალური და განსხვავებული. ეს არის ჩირების ჩირის გატარებული ჩირის კამფეტი შეფუთული სიმდის ბუჩეტში. აი თავიდან ბოლომდე არის ეკოლოგიური, ეს ყველაფერი არის ძალიან გემრიელი, ძალიან სასარგებლო და აბსოლუტურად ნატურალური და თუ ჩვენ ვეძებთ რაიმე ასე ვთქვათ ჯანსაღ პროდუქტს გარშემო, ჩვენ გვინდოდა შეგვექვნა კბილეულის რაღაცა ჯანსაღი ალტერნატივა და ამ კაფეთით ნამდვილად და გერმანული ჩაი ძალიან უხდება და საინტერესო შემო ყველა დეტალში იგრძნობა რომ ამ საქმეს უდგებით და ეს კონფეტიც იქნება რამ ანუ 4 სახეობის ფიქრობთ რომ იქნება სამომავლოდ ანუ ეს იქნება ვინდა იჯერეს ეს ყველა ხელნაკეთი კი ნამდვილად აი ხელნაკეთი ძალიან ნაფერები ძალიან აი რა ვიცი აი მართლა სულ უბრალოდ თითოეულ პროდუქტს რასაც აქ აკეთებენ და აი ესეთი კონფეტი მართლა არ გამისინჯავს. კი, აი მართლა ძალიან არ გამისინჯავს. საოცარი გემ აი საოცარი გემობის შეზავება არის და მართლა ეგეც ახლა ის არის. და აბსოლუტურად ნატურალური ყველა პროდუქტი აქვე აქ მოყვანილი. კი. აი რაღაცა დამატებითი მინარევები, ემულგატორები, გემოს გამოძიერები არაფერი არ აქვს ამბობთ. მაგას აქვს მუცვი, აქვს ციტრუსები, კივი და ხურმა. არ კიდე სხვადასხვა გემოები. უმაგრესია, მე ზოგადად კბილეული არ მიყვარს დიდად. ეს არის იდეალური კონფეტი ჩემთვის. კი. და ამ კონფეტზე ნინიონ როგორც ახსენა, იქნება 4 მიმართულება. იქნება საბავშვო ხაზი, იქნება მაღალკალორიული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იქნება დიაბეტური და იქნება ფიტნეს. და რაღაცნაირად ყველა გემოვნებისა, ყველა საჭიროების ადამიანის მომხმარებლის სურვილს და ინტერესს დააკმაყოფილებს. და ჩვენ ძალიან გვიამაყება, რომ რაღაცნაირად ესეთ საინტერესო პროდუქტებს ვპოულობთ, ვქმნით და შემდეგ რაღაცნაირად მიგოქვს ადამიანებამდე.
Да, и ехла сорет мага амбепши варт, это არის ჩვენი საახალწლო корпоративული სამზადისი. Ჩვენი მთავარი мотиваცია амбоში იყო ის, რომ შეგვექმნა საოჯახო საქმიანობის ისეთი модели, რა შეიძლება რომ გააკეთოს ნებისმიერმა ოჯახმა, ჩვენ სოფელში იქნებოთ ნებისმიერ სხვა სოფელში. თვითონ ეს შეიძლება ყოველ მშილი არ გააკეთოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგმა თაფლი გააკეთოს, ზოგმა ღვინო გააკეთოს და აი ეს ღვინოც არის აი ეგერ ძალიან მაგარი ოჯახის ასე კალანდაზეების, რა თქმა უნდა, ჩამოსხმა, ეს წელს ჩამოისხა საექსპერიმენტო ჩამოსხმა არის. ჩხავერი, რომელიც ვიცით, რომ ამ საახალწლოს შეფუთვებს კორპორატიულს, ასეც აკეთებთ, ამასთან ურთავთ. კი, აი ეს არის, აი ძალიან განსაკუთრებული ოჯახის, ნამდვილად აი გურული ღვინოს სადმი გვინდა, რომ ინტერესი გაიზარდოს და დაუბრუნოთ რაღაცაირად ის დიდება და ის ხარისხი, კი, რაც შეიძლება. და მათაც ეხმარებით ბიზნესის გამრითელებაში. რა თქმა უნდა. სწორედ აი ამ კორპორატიულ, ასე ვთქვათ, სასაჩუქრე ნაკრებში ეს არ ამარტო ჩვენი პროდუქცია, ანუ ადგილობრივი წარმოების, აი თუნდაც ეს ღვინო იქნება, თაფლი, კიდევ თაფლის არაყი უგემრიელესი და კიდევ აჩაი, რომ აი სენეშური ჩაი, რომელიც ვახსენეთ, ამ ჩვენშრომლებრივი და მთელი სოფელი გაიწია. რაღაცნაირად გურულ ნობათში, ანუ არის ძალიან ბევრი ადამიანის და ანუ ბევრი აქამე ადგილობრივის შრომა ჩადებული და გაერთიანებული. კი, გაერთიანებული. ლამაზად ხო აკეთებ თქვენ საქმეს და ესთეტიურად და კეთილადაც რომ აკეთებთ, ეს ძალიან მიხარია და ნამდვილად თუ რამე ცოტა სოფლის მეურნეობაზეც ვისაუბროთ, თქვენი შეფასებები მაინტერესებს. მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ასეთი მიდგომა შეცვლის ამ დარგს უკეთესობისკენ დაკამის ნათელი მაგალითია, რომ აი კარგად მახსოვს, ხათაშორის 5 წლის წინ მოვისმინე ეს ფაზამდე, კარგად მახსოვს, რომ ანუ მე მინდა რომ ყავდეს კონკურენტიო რა და ყველაზე მეტად გული ამაზე მტკივა რომ კონკურენცია არ არსებობს სოფელშიო და თუ რამეს გავაკეთებ, გავაკეთებ რომ უფრო მეტი კონკურენტი ყავდეს და ესეთი გუწრფელი და საინტერესო ის არის. 5 წლის, ანუ როდესაც 2005-ში ხო 7 წლის წინ როდესაც და 15-ში ხო დავიწყეთ ჩირის წარმოება, ნუ ეს სახლის პირობებში, ნუ მაშინ ასე ვთქვათ, არავინ არ იყო ბაზარზე და მართლა ერთ-ერთი პიონერები ვიყავით, თუმცა მას მერე დაკას ძალიან დიდი ძალისხმევით, დახმარებით, ხელშესწყობით. პროპაგანდით ამ საქმის მიმართ, კი. დღეს ეხა ჩვენ ძალიან ესეთი პატარა წარმოება გვაქვს, მაგრამ გაცილებთ ჩვენზე უფრო ძლიერი და უფრო დიდი საწარმოები უკვე არის რეგიონში და ნამდვილად. კი, რომელიც საექსპორტო რაოდენობის პროდუქტსაც აწარმოებს. თუმცა ჩვენი იდეა არ ყოფილა ექსპორტი, იმიტომ რომ დაკაც მაგას ამბობდა, რომ რატო გავყიდო, ვთქვათ, კარგი და რატო ვიყიდო მე იმპორტირებული, რომელსაც ამბობ, რომ არ მოგწოს და არ არის ჯანსაღი და მინდა იმდენი ვაწარმოო, რომ თქვა ჩვენი ბაზრისთვის იყოს საკმარისი საინტერესოც და ხელმისაწვდომიც და თუმცა ხა თუ შევქმნით ისეთ რაოდენობას და თქვა გავზრდით წარმოებას და ექსპორტსაც გავალთ, რა თქმა უნდა, ესეც არ იქნება ცუდი. თქვენ ისეთი ნაბიჯები. მაგრამ ну აი თუნდაც ეს კონკურენცია კი არ გამოდის, ანუ აი ასე თქვა არსებული საწარმოების თქვა ну რაღაც ერთიანობით ძალიან ბევრი კარგი რაღაცის გაკეთება შეიძლება. ჯანსაღ კონკურენციას ვქმნით, ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ ჯანსაღ კონკურენციას ვქმნით და ერთადაკეთებთან ამ ყველაფერს და მთელი სოფელი ამას ჩართული. კიდევ უფრო საინტერესოს ხდით ამ სოფელს და ეს ძალიან מחარებს. დაკამ ესეთი საოცრება ქნა თავისი იდეებით, რომ ну ერთი რომ ძამნიშნოვანი იყო, რომ ტრადიციული კერძების გარშემო გაერთიანები და თავის სამზარეულო, მაგრამ ის რომ რაღაც ახალი აი სიახლე შემატა ამისთვის, აქაც წამყვანი პროდუქტი და ინგრედიენტი არის ჩირი. აჰა. ჩირი საკვებში, ანუ კერძებში, ჩირი ჩაიში, ტრადიციულ კერძებში. კი, ძალიან საინტერესო. ჩირი თავი. ჩირი პურში, ნუ კექსები და ასე შემდეგ, ეს თავისთავად და გონი აღარაფერი მიკვირს უკვე. და ეს რაღაცა ისეთ ახსოვანებას, ისეთ გაკვირვებას და ისეთ რაღაცა აი ახალი გემოების აღმოჩენას უწყობს ხელს, რომ მართლა ყველა არის ძალიან სასიამოვნო ხოლმე გაკვირვებული და ну, мне ам ყოველთვის მე ხამბიცე როგ იქნება რაკას უკვე. მე სიამოვნებით
ისგან დღეს წამყვანობა ვერ შევითავს ეს მახურებლად ვივარ გიხურებთ და გისმენთ ძალიან გიცია მოვნებით იმდენად თქვენი ყველა ნაბიჯი თავიდანვე რაც იყო ის 5000 ლარით დაწყებული აივანზე რომ აკეთებდა ჩირებს რაღაც ის შესაბამისი ჭურჭელიც კი არ ქონდა მაშინ არ მომერიდება ამის თქმა და დღეს უკვე აი ამ სივრცეში ამ ულამაზეს გარემოში აი უკან შეუძლია მაყურებლებსაც ნახოს ცოცხლად პროცესი როგორც ამდარკიზებულად კი ახლა ჩვენ ჰასპის დანერგვის პროცესში ვართ ვართ შეფუთვა ბრენდირების ეტაპზე და მომავალი წლიდან აი სულ ახალი სახით და იერსახით წავსდგებით უკვე მომხმარებლის წინაშე სერტიფიცირებული საწარმო იქნება. აი ჩვენი მეგობრების ეს რო თქვა არ შემიძლია ხელი ურევი ამ საქმეში. დაკას მეგობრების, აჩიკოს მეგობრების, აი მართლა ვისაც კი ამ ოჯახში ფეხი დაუდგამს, აი ყველა იმ ხიდან, აი პირველი სტუმრობისთანავე მოკეთხდებიან ჩვენი გულშემატკივრები და ყოველთვის ამ ადამიანებს უჩნდება სურვილი, რომ რაღაც აი თავისი აგური დადონ ამ ამბავში და აი გასული წელი განსაკუთრებით აი აქ იყო, არ ვიცი, აი ნაკადებად ხალხი მოდიოდა, მიდიოდა და ყველა რო იყვნენ ერთმანეთს ეხეთქებოდა, რომ აი რა გავაკეთო და რა შემიძლია და ნუ არ ვიცი, აი საოცარი გულშემატკივრობა და შემდეგ უკვე მართლა აღარ არის გასაკვირი, რომ ესეთი განსაკუთრებულია ეს ყველა ხერხი. არ შემიძლია და გათანხმოთ, ყოველას ვურჩევ, რომ აუცილებლად ეს შანსი გამოიყენეთ, სკიჯის სახლზე ისტუმრეთ გურიაში, სოფელ ხიდისთავში. და თქვენი აგური რით შეიძლება რომ აქ დადგათ? როგორც გავიგეთ, დაკას ძალიან უყვარს და გოგონებს ძველი ნივთები და ძალიან გაახარეთ. თუ რაიმე საინტერესოს და ძველ ქართულს იპოვით და შემოამატებთ აკაურობას, ეს დაკას გაკეთებული თავისი ხელით დაკა შექმნილი კი აი ეს ნაკარგები არის ჩვენი ბებოს გაკეთებული, არის დაკას დედამთილის და დაკა გახდა ჩვენი ბიცოლა. აი ეს აღადგინა თითეული ეს ბებოს ნაკარგი და შულიშვილებს აგვილიგა საჩუქრად. ეს ჩაგვისვა ჩარჩოებას და მაგრამ ეხლა ჩვენ უკვე ყველაფერი აქაურობისთვის გვინდა და მოვარბენით. და უცნობად ვაჩვენებთ იმ ფარდას. ფარდას კი ეს დაკას შეკერილია და ერთხელ დაკა გვინდა რომ უკეთო რაღაცა ძველი ისინი თქვა თავშარი აი ხო კასიკას რასაც ეძახიან ხო თუ გაქვთ არ გადაყაროთ მოკეთ აქეთ წამოიღეთ და ვიფიქრე რომ რა ვიცი ხა რაღაცას ცოტა გაგვიყენებს და მე მოკეთ ჩამოვიდე დაგახვედრა ეს ფარდა რომელიც არი მართლა ძალიან ლამაზი და ძალიან განსხვავებული. ნინო, მაინტერესებს როგორ შეირჩა ეს მანქანა დანადგარები და სტაფსაც მოგვიყევით ვინ არის ჩართული ვინ ფოსფოსებს ამ სამკრში. თავდაპირველად, ну, იყო ესეთი თქვათ მოსაზრება, რომ თქვათ აი ავტომატიზირებული ხომარჯობდა იყოს ყველაფერი, ანუ ეს მანქანა დანადგარები თქვათ თავისით დაჭრა იქნება, ну, გარიცხვა იქნება, აბსოლუტურად ხელით კეთდებოდა ყველაფერი. თუმცა, ну, ამ შემთხვევაშიც ანუ დაკას თავარი სურვილი, რომ პირიქით, ანუ ადამიანების ხელით გაკეთებულიყო ეს ყველაფერი და თვითონ ანუ ადამიანებს შეექმნათ ეს საოცრებები, ეხლა აქვს მხოლოდ საშრობი, მაგრამ ხილის გარეცხვა, დაჭრა, დამუშავება აბსოლუტურად ხელით ხდება, შეფუთვა. ძირითადად, ანუ ის რო ვთქვათ, ну, აქ უნდა ყოფილიყვნენ ეს ადამიანები დასაქმებულები, თან აი მართლა მთელი გულით და სულით და ну, აი არ ვიცი, ძალიან დიდი შრომის ფასად იქნება ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი და რა ვიცი, ადგილობრივები ყავთ ხო ჩართული? კი, ყველა ადგილობრივი მეზობლები, აი არაჩვეულებრივი ადამიანები ჩვენთვის განსაკუთრებით კიდე, იმიტომ რომ აი, ჩვენი ბავშობა არის, ესე. კი, ჩვენ მათხალში გამისარდეს და ეხლა რაღაცა ვართ აი, ეგრე თანამშრომლები და პარტნიორები და ნამდვილად პატრიცებს იმსახურებენ ჩვენგან და თვითონაც რაღაცა საოცრად სიტყვით და სიყვარულით. ხო, თუმცა ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ მაქსიმალურად ეხლა, ну, კიდე, თქვათ, ეს ყველაფერი ჯერჯერობით ეხლა დავიწყეთ, მაგრამ მაქსიმალურად შევეცდებით და ვეცდებით იმას, რომ თქვათ, მათი სამუშაო პირობები, ну, რა თქმა უნდა, უნდა იყოს გამარტივებული. მაგრამ ანუ ეს მათი სული და გული აუცილებლად უნდა იგრძნობოდეს და იგრძნობა კიდეც. ესაც შეუძლია, ეხა ვიცი კომენტარებში რა მოხდება, სად ვიყიდეთ ეს თბილეული და როგორ შეუძლიათ შეძენა
შეკვეთები ხდება ონლაინ, მიწოდებას ვახდენთ ადგილზე და ვფიქრობ, რომ მომავალ წლიდან როცა გვექნება განახლებული შეფუთვა, ბრენდირება, ეტიკეტირება, ყველაფერი უკვე სტანდარტის და ვიზუალის სახით, შევა რამდენიმე, ესე ვთქვათ, ნიშური ტიპის მაღაზიაში, სადაც მნიშვნელოვანია ჯანსაღი პროდუქტზე აქცენტი, იმიტომ რომ არცეთ ჩვენში არ არის შაქრის შემცველი. Wow. Арт сети ჩვენი ჯილი არ არის გამაძლიერებელი გემოთი რაიმე ემულგატორით. კი. ანუ აბსოლუტურად არის და როა გემოვნებ ეს დაუჯერებელი ამბავია, რომ ეს ყველაფერი ნატურალურია და ნამდვილად ეგეთია. ზედმეტი ჩარევის გარეშე ეს გემოები მიღებული. კი, კი, ესაა. საოცრება. მე მინდა რომ გავათენო აქ თქვენთან ერთად ვილაპარაკო. ჩვენ არ შეგაგიშოთ მაშინ. იმდენად სასიამოვნოა თქვენთან ერთად ყოფნა. მინდა მადლობა გითხრათ დღევანდელი დღისთვის, მასპინძლობისთვის და ყველაზე მეტად მადლობას გიხდით იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ პირველ რიგში ამ სოფლისთვის. მინდა წარმატებები გისურვოთ, დამდეგშობა ახალწელს გილოცავთ. გისურვებ ყველა სიკეთეს, რაც არსებობს და ბევრ წარმატებას აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა თქვენს. დიდი მადლობა ისთვის და იმისთვის, რომ უკვე თანო ესე ჩვენს ამ საქმეს თუნდაც ესე ფარდაჭერეს ხო. გვიცხადებთ უღმესი მადლობა მართლა. ჩვენგანაც მადლობები თქვენ და აი რო გაინტერესებთ, აი მართლა რა ხდება სოფელში, რა ხდება რეგიონში და აი ესეთ გარემოში რო ეძებთ საინტერესო ადგილებს, მომენტებს და გაიხარით, ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის თქვენ გვერდით დიდი მადლობა, ამას გწნობთ და მართლაც ადასტურებთ თქვენი საქმითაც და თქვენი ხშირი სტუმრობით და ჩვენ სულგაოდებით. გაიხარით ესეთ ბილ და გემრიელ ნოტაზე ვემშვიდობები ჩვენს მაყურებლებს გურიიდან, სოფელი ხიდისთავიდან, კონკრეტულად სკიჯის სახლიდან. დროებით.